მეცვიყიდი სასახლეს და ვისეირნებ ჯიპით. მერე რაღაც დამაბრალებ, მერე რაღაც სიტყვი. მეც მექნება ბევრი ფული და სახელი დიდი, მერე რაღაც მოიფიქრებ, მერე რაღაც სიტყვი. დაგარწმუნებ იმაშიც რომ პატიება ვიცი, მერე რაღაც დამაბრალებ, მერე რაღაც სიტყვი. ხმელეთ შევძრავცას ავწუდები, ვარსკვლავს შევეხები, ვითამაშებდით სცენაზე შეყვარებულ ჯიპგირს. დაგარწმუნებ იმაშიც რომ გრძნობა მქონდა დიდი, მერე ჩუმად გაგეცლები, ჩამიკვდება ფიქრი. ცხოვრებას რომ უშენოდაც გავაგრძელებ ვიცი. შენ რაც გინდა ისაკეთე და რაც გინდა ის თქვი.